მოგესალმებით მწვანე ბაღის არხზე. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ორანჟერიაში, ნუგრიანის ლავანდა. ჩვენ ვიმყოფებით ორანჟერიაში, სადაც გამოყავს ლავანდის ნერგები, ათასობით, ათასობით და ათასობით ლავანდის ნერგები. ჩვენ გახლავართ საქართველოში ყველაზე დიდი მწარმოებელი ლავანდის ნერგებისა. ლავანდის სამრეწველო პლანტაციები გაშენებულია სიღნაღის რაიონ სოფელ ნუგრიანში და ყველა ეს ათასობით ნერგი წასული არის აქედან და გამოყვანილია ჩვენს მიერ. დაგროვილია საკმაოდ დიდი ცოდნა და მასალა იმისათვის, რომ გაგვემრავლებინა ეს მცენარები წარმატებით. ახლა უკვე ჩვენ სახეზე გვაქვს სხვადასხვა ასაკის ლავანდის ნერგები. მზად არის ისინი უკვე გასაყიდათ. სხვადასხვა ჯიშის და სხვადასხვა სახეობის ლავანდები. ჩვენ შეგვიძლია უკვე შემოგთავაზოთ ლავანდები ახალდანერგილი, თქვათ აი ასეთი ზომიდან დაწყებული. აი ეს მცენარეები უკვე დღე-დღეზე წავა მინდორში და პლანტაციაში დაირგვება. გვაქვს კალმით გამრავლებული ნერგები, გვაქვს მცენარეები, რომლებიც უფრო დიდი ზომისანი არიან, თქვათ აი ასეთი ზომის მცენარეები. წელს ესენი გვაყვავლდებიან, ორ თვეში დაიწყებენ უკვე ყვავილობას და იმედი გვაქვს ძალიან უხვად გაყვავლდებიან. აი ეს ამ ზომის მცენარეები მოგეხსენებათ. გვაქვს 2-3 წლის ლავანდის მცენარეები. აი ვთქვათ, აი ასეთი ნერგები. ეს საგანგებოდ არის გაკრეჭილი იმისათვის, რომ მან გაიგეთოს ამონაკრები ბევრი და გაიგეთოს ბევრი საყვავილე ღეროები. ეს არის პლანტაციიდან მოტანილი ნერგები, შარშან და შაშანწინაც ისინი უკვე ყვავილობდნენ, წელს უკვე დიდები არიან და გვინდა გავახაროთ პირველი ზგულები, რომ ჩვენ გვაქვს აი ესეთი ლამაზი დიდი ზომის ლავანდები სრულ დეკორაციულ სიმწიფეში. გვაქვს ახალ ნათესებიც, მინდა ესეც გაგაცნოთ. ჩვენს ორანჟერიაში გვაქვს სხვადასხვა ჯიშის, აი წარმოგიდგენთ ამჯერად ერთ-ერთი ჯიშის, ამას ქვია ნამდვილი ლავანდის ახალ ნათესები, უკვე ამოსულია. დღეს ხვალუბი ამასაც გადავიდა მქოთანში, აი ზუსტად ისევე როგორც აი ასეთი პატარა ნერგები. გვაქვს ასევე სხვა ჯიშის მუნსტად, არის კიდე განსხვავებული ჯიშის ლავანდები. ჩვენ ესენი დახარისხებული გვაქვს ჯიშების მიხედვით, ყველანი ესენი წარმოდგენილია აქ და უნდა მოგახსენოთ, რომ თითქმის ყოველ თვე ამ ორანჟერიდან გადის ათასობით ახალნერგები დასარგავად მინდორში, ნაწილი იყიდება. მოგახსენეთ, რომ ჩვენ საქართველოში ვართ ლავანდის ნერგების ყველაზე დიდი მწარმოებლები, როგორც სამრეწველო თვალსაზრისით. გაყიდვის თვალსაზრისით ჩვენ უკვე გვაქვს მომართვები და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ მისი რეალიზაცია. მოგმართეთ ნუკრიანის ლავანდა, ყველაზე დიდი მწარმოებელი ნუკრიანში და საერთოდ საქართველოს მასშტაბით ყველაზე დიდი მწარმოებელი ლავანდის ნერგებისა. ნუკრიანის ლავანდა, მოგმართეთ, შეიძინეთ ლავანდის ნერგები სხვადასხვა ზომის, სხვადასხვა ფასში. მოგზანდით, მაყოფილი დარჩებით.